გამარჯობა, მე ჟურნალისტი თამარ კიკნაძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია. გადაცემების ციკლს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ. იგი ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება ქვეყანაში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. უკრაინა-რუსეთის ომის პარალელურად საქართველოს მიეცა ისტორიული შანსი მსოფლიოს მასშტაბით 27 მძლავრი ქვეყნის გაერთიანებას შეუერთდეს. დოკუმენტს, რომლითაც საქართველომ ოფიციალურად მოითხოვა ევროკავშირში გაწევრიანება, ხელის სამართ მოეწერა. და ისევ, რა არის ევროკავშირი, რა ვიცით და რა არა ქვეყნების კონფედერაციაზე და ამ ერთობის ძალაზე, რა როლი აქვს მას მოქალაქეების ცხოვრებაზე, როგორ გვესმის ჩვენ იგი და რამდენად რეალურია შექმნილი პოლიტიკური რეალობის ფონზე მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. და სიკეთეები მოყვება სამომავლო პერსპექტივაში ჩვენი სახელმწიფოსთვის ევროალიანსის წევრობა. Სწორედ ეს არის ჩვენი საუბრის თემა. პირველ ნაწილში ჩემი სტუმარია ბესეუს პროფესორი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი ლაშა ბაჟუნაიშვილი. ასევე ამ ბლოკში ჩაგვერთვება საგარეო საქმეთა სამინისტროს ევროკავშირის დახმარების კოორდინაციისა და სექტორული ინტეგრაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჯერ ია გოლიაძის რეპორტაჟი ვნახოთ, შემდეგ კი სტუმრებთან ერთად გავაგრძელებ. ევროპის კავშირი მსოფლიო მასშტაბით 27 ევროპულ სახელმწიფოს აერთიანებს. მშვიდობა, გაერთიანება, დემოკრატია, უშიშროება, უსაფრთხოება, ეკონომიკური და სოციალური სოლიდარობა. ამ მიზნებით შექმნილი ალიანსის საქმიანობას სისტემაში შემავალი 1000-მდე საფინანსო თუ გადაწყვეტილების მიმღების სხვა დამხმარე ინსტიტუტის მეშვეობით ახორციელებს. ერთიანობა მრავალფეროვნებაში. დევიზის ირგვლივ 1993 წელს ისეთი ქვეყნები გაერთიანდნენ, როგორებიცაა ბელგია, საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ლუქსემბურგი, ბრიტანეთი, ესპანეთი და კიდევ რამდენიმე ევროპული სახელმწიფო. ჰუმანური და დემოკრატიული ფასეულობების მქონე საერთაშორისო ორგანიზაციას წევრი ქვეყნებისთვის ბევრი სარგებელი მოაქვს. ევროკავშირში სრულფასოვანი ინტეგრაცია საქართველოს მოსახლეობისთვის ნიშნავს მაღალი ხარისხის განათლება, უკეთესი ცხოვრების დონე, საცხოვრებელი პირობები. რა თქმა უნდა, კულტურის, სამოქალაქო სექტორის განვითარება, რა თქმა უნდა, უვიზო მიმოსვლა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, აუცილებლად ეს მსახურება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების მომზადებას და იმ სტანდარტების დანერგვას ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ევროკავშირისთვის არის ბუნებრივი მოცემულობა. ევროკავშირის საქმიანობის მთავარი სიკეთე საზოგადოების წინაშე არსებული რეალური პრობლემების გადაჭრაა. მათ შორის პრიორიტეტული ისეთი მიმართულებებია, როგორიცაა გარემოს დაცვა, სოფლის მეურნეობა, განათლება, ჯანმრთელობა, ტექნოლოგიური ინოვაციები, ენერგეტიკა. პირველში უნდა აღნიშნოს ეკონომიკური მიმართულებით ის გარკვეული უპირატესობები, რომელიც შეიძლება ქვეყანა მოიპოვოს. ეს არის რასაკვირველია მთელი რიგი სფეროების მიხედვით. განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ იგივე ასოცირების ხელშეკრულების შემდეგაც კი ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ევროკავშირის წარმომადგენლების ინტერესი იყო სოფლის მეურნეობის დარგების განვითარებასთან დაკავშირებით, სადღაც 30,000-მდე რამდენადაც ცნობილია ბონომოლოგიებით ფერმერი არის გადამზადებული იმისათვის, რომ ის პროდუქცია, რომელსაც ისინი აწარმოებენ, იყვნენ ევროკავშირთან სტანდარტების ისე ვთქვათ მატარებელი და შესაბამისად გავიდეს ევროპულ ბაზარზე. მსხვილ, ძალიან დიდ, მრავალ მილიონიან ევროპულ ბაზარზე ქართული პროდუქცია, ეს ნიშნავს ქართული ეკონომიკის საკმაოდ სერიოზულ ისრულად მოგებას. ევროკავშირის უდიდესი მიღწევა ერთიანებაზრის შექმნა არა საქართველოს გაწევრიანების შემთხვევაში კიდევ ერთ დამატებით სიკეთეს მოუტანს. ევროკავშირი იცავს ადამიანის ძირითად უფლებებს, აფინანსებს ისეთ პროგრამებს, რომლებიც აერთიანებს და აახლოებს მოქალაქეებს, განსაკუთრებით კი განათლებისა და კულტურის სფეროებში. თავისუფალი ვაჭრობის გარდა გაერთიანების წევრ 18 ქვეყანაში მოქმედი ვალუტა ევროა. რას ნიშნავს იყო ევროპის მოქალაქე და რატომ უნდა ისწრაფოდეს ჩვენი ქვეყანა ევროალიანსში შესასვლელად? ნებისმიერი ადამიანი, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს და გვიყურებს, თავის თავს დაუსვა შეკითხვა, რომ სად გაუშვებდა თავის შვილს სასწავლებლად. გაუშვებდა დაუშვათ ედინბურგის უნივერსიტეტში, საფრანგეთის უნივერსიტეტებში, რა ვიცი, ბელგიის უნივერსიტეტებში თუ გაუშვებდა მაგალითად ვორონეჟის უნივერსიტეტში. ზა ერთი საკითხი დაუშვათ. მეორე საკითხი არის, რომ თავის თავს კითხოს, სად ისურვებდა ჯანდაცვის კუთხით მომსახურების მიღებას. ეს იქნებოდა ვთქვათ გერმანია, ეს იქნებოდა შვედეთი, ეს იქნებოდა, არ ვიცი, სხვა ევროკავშირის ქვეყნები თუ ეს იქნებოდა რუსეთი. და ერთი საკითხი შეიძლება კიდე დავსვათ, რომ მაგალითად რომელი ტიპის ავტომობილს იყოლიოდა, ეს იქნებოდა რუსეთში წარმოებული ტოლიატის ავტომობილი თუ ევროპის ქვეყნებში წარმოებული მანქანა.
საქართველო ევროკავშირთან ურთიერთობაში ახალ ეტაპზე გადავიდა. Საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ევროპის ფანჯარა ღია. დავით ბუჯიაშვილი შორეულ პერსპექტივაში დადებით ზრებსელის. ჩვენ ახლა შევდივართ ამ პროცესში, ნუ ეს ეტაპობრივად იქნება, ახლა ჯერ განაცხადის დაკმაყოფილება, მერე იქნება მოლაპარაკეების გახსნა გაწევრიანებაზე, მერე გაწევრიანების შეთანხმების ხელმოწერა და ბოლოს, ანუ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. თუმცა, ნუ თუ გავავლეთ პარალელს ახლა სხვა ქვეყნებთან და ყველაზე ახლოს არიან ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ეს არის ბალტიის ქვეყნები, პოლონეთი, უნგრეთი, ასევე ესტონეთი, რა ქვია, სლოვაკეთი, სლოვენია, ანუ აი იმ ქვეყნების შემთხვევაში ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა და განაცხადის გაკეთება ფაქტიურად ნუ ერთ დროს ხდებოდა. ევროკავშირის წევრი შეიძლება გახდეს ევროპის ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც დემოკრატიასა და კანონის უზენაესობას აღიარებს, ასევე იცავს საკუთარი მოქალაქეების კონსტიტუციურ უფლებებს და გააჩნია გამართული კონკურენტუნარიანი საბაზრო ეკონომიკა. და დღევანდელ დისკუსიას დავით ბუჯიაშვილთან საუბრით დავიწყებ. ჩვენ გვერდება საგარეო საქმეთა სამინისტროს ევროკავშირის დახმარების კოორდინაციის და სექტორული ინტეგრაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ის უკვე ჩვენთან არის დისტანციურად კავშირზე. საღამომშვიდობისა ბატონ დავით, როგორ გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით. მადლობა მოწვევისათვის, მიესალმები ტელემაყურებელს. კარგად მოსვით თქვენი ხმა. მადლობა ჩართულობისთვის და ბატონ დავით, ჩვენ მოვაწერეთ პრინციპში 3 მარტს ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს ხელი და ველოდებით შემდგომ ნაბიჯებს და მაინც პირველი რითაც მინდა დავიწყო საუბარი, რა ზრდის დღეს ჩვენს შანსებს, რომ გავხდეთ კანდიდატი და შემდეგ უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყანა. რამდენად ვართ ამ ყველაფრისთვის მზად და გვიწყობს თუ არა ხელს ის პოლიტიკური ფონი რეგიონში, რომელიც ამჟამად არის გულისხმობ უკრაინა-რუსეთს შორის ომს? რუსეთ-უკრაინას უბრალოდ. დიახ, ანუ ახალ შესაძლებლობას და განაცხადს, რომელიც გაკეთდა საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობაზე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გადავდივართ სრულიად ახალ ეტაპზე ევროკავშირთან ურთიერთობაში და ფაქტიურად ახალ ფურცელს ვშვით. გადავდივართ უკვე წევრობის პროცესში შევდივართ, ანუ ჩვენთვის გაიხსნა ახალი ფანჯარა, რაც გულისხმობს ევროკავშირში სრულფასოვან წევრობას. ეს, რა თქმა უნდა, ამას გარკვეული დრო ჭირდება, გარკვეული რეფორმების გატარება დაჭირდება და გარკვეული, ესე იგი, როგორც საკანონმდებლო, ასევე ინსტიტუციურ დონეზე სტანდარტ ევროკავშირის სტანდარტებთან დაკმაყოფილება. თუმცა მთავარია, რომ ეს პროცესი უკვე დაწყებულია და ამ პროცესს ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ათი უკვე ყველაფერი ჩვენზე არის და მთავარია, რომ მაქსიმალურად მობილიზება გავაკეთოთ და ეფექტურად შევასრულოთ ის საშინაო დავალება, რომელსაც დაგვიწესებს ჩვენ მომავალში ევროკავშირი. კი ბატონო, ბატონ დავით, აი უპირველესად, როდესაც ევროკავშირში ასოცირებაზე და წევრობაზე, გაწევრიანებაზე საუბრობთ, ეს ალბათ ასოცირდება მაინც მეტ უსაფრთხოებასთან, გარდა იმისა, რომ უნდა იყოს მეტი დემოკრატია, თავისუფალი სასამართლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის რამდენად სწამს და ჯერა ჩვენ საქართველოს მოსახლეობას იმის, რომ ევროპული ოჯახი ეს არის პირველ რიგში მაინც მეტი უსაფრთხოება. თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ ვართ ქვეყანა, სადაც მეტნაკლებად მაინც სული განწყობებიც არის? დიახ, კარგი კითხვა. ანუ თავად ევროკავშირი ეს არის ძალიან მრავალფეროვანი საზოგადოება, ეს არის 27 წევრი ქვეყნის გაერთიანება, რომლებიც განსხვავდებიან თავისი კულტურით, თავისი ეთნიკურად განსხვავდებიან, განსხვავებული ადათ წესები, ტრადიციები გააჩნიათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი ისეთ ფორმით თანაარსებობენ, რომ კი არ ბებძვიან და უპირისპირდებიან ერთმანეთს, არამედ პირიქით ერთმანეთს აძლიერებენ, ერთმანეთს ზრუნავენ და სოლიდარულები არიან ერთმანეთის მიმართ. და სწორედ ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი მონოპოლარი ეს არის მშვიდობა. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ მშვიდობა შეინარჩუნა და კონფლიქტი არ ყოფილა ევროკავშირის ტერიტორიაზე. ასე რომ სწორედ აი ევროკავშირისკენ გზა და აი ეს სწორედ ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები ემსახურება იმას, რომ იყოს უფრო მეტი მშვიდობა, კეთილდღეობა და სტაბილურობა, უფრო მეტი მეტად განვითარდეს ჩვენი ეკონომიკა, მეტი დოვლათი შეიქმნას. აი ძალიან მარტივად რომ ვთქვა, უსაფრთხოება ეს არ ამარტო საგარეო უსაფრთხოება, არამედ შიდა საფრთხეებით, რომ ჩვენ მაღაზიის დახლებზე იყოს უფრო უსაფრთხო, უნებელი საკვები, იწარმოოს უფრო მეტად ჯანსაღი პროდუქცია, მეტი გავიტანოთ ექსპორტზე, მეტი ინვესტიცია შემოვიდეს, უფრო ხელმისაწვდომი იყოს მაღალი ევროპული სტანდარტის ჯანდაცვა და ახალი შესაძლებლობები, აი მაგალითად განსაკუთრებით ახალგაზრდებისათვის, სტუდენტებისათვის, რომ უფრო მეტი პროგრამა ექნება, მეტი დაფინანსების საშუალება ექნება, რომ ჩაერთონ ახალ პროგრამებში, ისწავლონ ევროპულ უნივერსიტეტებში, აიმაღლონ კვალიფიკაცია და დაბრუნდეთ მერე და მიიღონ
მონაწილეობა საკუთარი ქვეყნის აღმშენებლობის საქმეში. კი, თუმცა ბატონ დავით, ჩვენ ხშირად ვისმენთ და თქვენს გეკნებათ ასეთი შეფასებები მოსმენილი საზოგადოებისგან, რომ მათ არიციან, ნუ გარკვეულ ასაკზე და გარკვეულ კონტინგენტზეა საუბარი ამ შემთხვევაში, არიციან ენა, ისინი ვერ მოახერხებენ საქართველოში წარმოებული პროდუქტი განსაკუთრებით საშუალო და მცირე ბიზნესმა გაიტანოს ევროპის ბაზარზე და სირთულეებთან არის დაკავშირებული და მისთვის უფრო ახლოა, ნაცნობია და შეგუებულია იმასთან, რაც აქამდე გვქონდა, ხო? მხედველობაში მაქვს ჩვენი ახლო აღმოსავლეთი და კავკასია. როგორ ფიქრობთ, საჭიროა თუ არა მუშაობა საზოგადოებაზე მეტი იმისთვის, რომ მეტად მოხდეს პოპულარიზაცია და გაცნობა იმის თუ რას ნიშნავს ევროპა, ევროპული ოჯახი და რა სიკეთეების მომტანია აი ამ ალიანსში მოხვედრა. ერთგვარი პიარ კამპანიის წარმოება ქართული საზოგადოებისთვის. დიახ, გეთანხმებით სრულიად, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი და მომავალში ამაზე უფრო მეტი აქცენტი უნდა გაკეთდეს, რომ მეტად მოახდინონ ინფორმირება მოსახლეობის და სწორედ აი ამ ამას ემსახურება და ამაზე მუშაობს საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი CP, ეს არის ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრი, ძალიან აქტიურად მუშაობს როგორც სტუდენტებთან, ასევე მეწარმეებთან, ფერმერებთან, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან იმისათვის, რომ მიიტანოს ეს ინფორმაცია. და კონკრეტულად ახლა თქვენ როგორც აღნიშნეთ, ანუ ეს არ არის ადვილი პროცესი ევროკავშირის პროდუქციის გარკვეული სტანდარტი, ანუ ჩვენი პროდუქტი იყოს უსაფრთხო, უგნებელი, მაგრამ ახლა კიდე ხაზს გაუსვა, რომ ეს იმიტომ კი არ კეთდება, რომ ევროკავშირის ბაზარზე შევიტანოთ, არამედ ასოცირების შეთანხმება და ეს პროცესი გვავალდებულებს ასე რომ ჩვენთან რა პროდუქციაც გაიყიდება, რასაც ესე იგი ჩვენთვის, ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი შვილებისთვის ის იყოს უსაფრთხო, ის იყოს უნებელი, რომ მეტი უსაფრთხოება იყოს. და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ მეტი მუშაობა იქნება საჭირო განსაკუთრებით იმის ფონზე, რაც სახეზე გვაქვს ის შემთხვევაში, დეზინფორმაცია, პროპაგანდა, ესეთი მიზანმიმართული ცრუ ნარატივების გავრცელება და ეს არის ძალიან ესეთი კომპლექსური საკითხი, ასე რომ აი ამის ფონზე და ხშირად ხდება ესეთი ფაქტები, რომ ხდება, ნუ აი ძალიან ესეთი ეროვნული გზნობებით манипулиრება მოსახლეობისთვის სენსიტიური საკითხებით манипулиრება, ასე რომ ამის ფონზე ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მივიტანოთ და ვილაპარაკოთ სწორედ იმ სიკეთეებზე და თქვენი გადაცემა სწორედ ამას ემსახურება. კეთილი, მადლობა ბატონ დავით, დაგემშვიდობებით. მადლობა იმისთვის, რომ გვერთვებოდით და იმედია ერთობლივად გამოგვივა ეს მივალთ საერთო მიზნამდე და გვექნება უკეთესი ხვალინდელი დღე და მალე ვიხილავთ საქართველოს აი ამ დიდ ოჯახში. მალე შეუერთდებით ევროკავშირს. დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით ლაშა, ლაშა ბაჟუნაიშვილი, ბესეუს პროფესორი არის ჩემთან ერთად ახლა სტუდიაში და ვიდრე აი ამ ეთერში შემოვიდოდით ბატონ ლაშა, მე და თქვენ საუბრობდით აი ამ ორ ფორმულაზე, თქვენ ახსენებდით და აი რაც შეეხება რეფორმების ნაწილს, აი ამ თემას რომ გავყვეთ, თქვენ ახსენეთ რომ არის ორი მოდელი, ერთი რომ ჯერ გავხდეთ წევრი ქვეყანა და შემდგომ დაგვეხმაროს ევროპა იმაში რომ ნაბიჯ-ნაბიჯ გავატაროთ რეფორმები და მეორე ჯერ ჩვენ თვითონ გავუმკლავდეთ შიგნით არსებულ საშინაო პრობლემებს და შემდგომ შეუერთდეთ, ასე ვთქვათ, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ციტირებ, ტვირთი რომ არ გავხდეთ ევროპისთვის, ხო? როგორ ფიქრობთ, როგორი იქნება ამჯერად არჩევანი და აი ამ ორი ფორმულიდან რომლის შანსი და შესაძლებლობა უფრო გვაქვს და რეალურია დღეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, ნამდვილად კარგი, ასე ვთქვათ, სატელევიზიო გადაცემა გაქვთ, რომელიც ემსახურება ამ კუთხით. მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, ტელევიზია ერთ-ერთი ეფექტური საშუალება არის ამ კუთხით. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, ნამდვილად ინტეგრაციულ პროცესში ისტორიას ახსოვს ესეთი ორი მოდელი. ეს არის ჯერ, რა თქმა უნდა, პირველი მოდელი, ეს არის ტიპიური ნორმატიული მოდელი, რომელიც დადგენილი არის, ასეც ხდება და ასე ყოველთვის ასე ხდებოდა ნებისმიერი გაფართოების შემთხვევაში, რომელიც 1958 წლიდან, ასე რომ ვთქვათ, რეაკარი იყო და 61 წლიდან, ასე ვთქვათ, პირველი განაცხადი მიიღეს მათ ბრიტანეთისგან, დანიისგან, ნორვეგიისგან და ჩრდილოეთ ირლანდიისგან. აი ეს მოდელი მუშაობდა, რომ ბუნებრივი არის კრიტერიუმები შესაბამისად, ის რა კრიტერიუმიც იყო დადგენილი, უნდა, ასე ვთქვათ, მომხდარიყო გაწევრიანება. მაგრამ მოგვიანებით მიიღეს გადაწყვეტილება ისეთ ქვეყნებთან მიმართებაში, სადაც არსებობდა საფრთხეები, ცივი ომის საფრთხეებზე არის საუბარი,
სადაც არსებობდა მაგალითად გამოწვევები უფრო პოლიტიკური მნიშვნელობის, გეოსტრატეგიული მნიშვნელობით, იმიტომ რომ აი ნებისმიერი გაფართოება, როგორც თვითონ აღიარებს ევრო გაერთიანება, ევროკავშირი, ეს არის ინვესტიცია, ასე რომ ვთქვათ, მომავლის ინვესტიცია. ასე უყურებენ ისინი ამ ყველაფერს. მომავლის ინვესტიცია უსაფრთხოებაში, მომავლის ინვესტიცია მშვიდობაში და ჰარმონიულ განვითარებაში. ის რაც აქვს მიზნები, ამ მიზნებში ინვესტიცია. და საბერძნეთის შემთხვევა იყო მაგალითად ესეთი, და საბერძნეთი ახლა ევროპული სახელმწიფო იყო კი ბატონო, მაგრამ იქ ყოველთვის იყო ტურბულენტური ვითარება, როგორც მაგალითად საქართველოსში არის დღეს, ან პოსტსაბჭოთა სივრცეში არის. მაგალითად დღეს კი ბატონო, რუსეთი ქმნის ამ ტურბულენტურ ზონას, მაგრამ მაშინ საბჭოთა კავშირი ქმნიდა საბერძნეთში კომუნისტური პარტიის მეშვეობით. მაშინ მიიღეს მოდელი ესეთი, რომ მოდი ჯერ გავაწევრიანოთ, იმიტომ რომ აი ამ დაუშვათ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღეს, ეს ამას ქვია პოლიტიკური გადაწყვეტილება, არანორმატიული, არამედ პოლიტიკური გადაწყვეტილება. მაგრამ აი ეს შიშველ ნიადაგზე არ ყოფილა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, საბერძნეთმა განვლო გზა 1961 წლიდან 1983 წლამდე, განვლო გზა სოლიდური რეფორმები, ინსტიტუციების შექმნა ქვეყნის შიგნით. კი, მაგრამ აი ძალიან დიდი სისუსტეები ჰქონდა, იმიტომ რომ შვალეთში იყო მაგალითად ჩავი პოლკოვნიკების რეჟიმი, რომელმაც დემოკრატია საერთოდ უკანდახია და ევროპის საბჭოდანაც კი ასე რომ თქვა შეუჩერეს ხმის უფლება, იმდენად არადემოკრატიული რეჟიმი იყო. და მე შემდეგ 1975 წლიდან ახალი დემოკრატია დამყარდა ამ ქვეყანაში, სტრაფინაბიჯებით წავიდეთ. აი მაშინ მიიღეს ეგ გადაწყვეტილება არსებული გამოწვევების ფონზე, რომ მოდი ჯერ მიიყვანეს რაღაც კონდიციამდე, რაღაც შიშველნია დაგზე არა, გააწევრიანეს და შემდეგ ეხმარებოდნენ, ასე რომ ვთქვათ, განვითარებასა და ჰარმონიზაციაში. ჩვენ შემთხვევაში ამან მე ძალიან ისეთი წარე, ასე ვთქვათ, გაკვეთილი მისცა ევრო გაერთიანებას, რომ რეალურად საბერძნეთი, ასე ვთქვათ, გახდა თუ ცოტა უფრო ტვირთი ევრო კავშირისათვის, იმიტომ რომ ბოლომდე ასე ვთქვათ, ვერ მოხდა რეალიზება, როდესაც წევრები გახდნენ, მე ცოტა უფრო ვთქვათ, მოდუნდნენ, ცოტა უფრო რთული გახდა რაღაცები, ამიტომ ტვირთად დააწვა და საბერძნეთის კრიზისი 2006 წლიდან, რომელიც დაიწყო, იყო პირდაპირ შედეგი სწორედ იმ გადაწყვეტილებებისა, რომელიც მე კიდე უფრო მეტი შეცდომა დაუშვა საბერძნეთმა, მაგალითად ევროზონას, როდესაც მიუერთდა და მასში მას ევროკავშირი დაეხმარა ამ შეცდომაში და საბოლოო ჯამში ნუ მივიღეთ ისაც, მივიღეთ კრიზისის სახე. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ევროკავშირი ბუნებრივია ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდება. თუმცა ეს მოდელი არსებობს, დღესაც არსებობს და ძალიან ბევრი რამე არ დამოკიდებული პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ჩვენი თანაც ახლა ამ ვითარებაში, ვისაც განაცხადი აქვს გაკეთებული და ის რა გეოპოლიტიკური ვითარებაც არის, რა თქმა უნდა, არ გამოირიცხება, ხო? ის თქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, რაღაცაზე თვალის დახუჭვა. მაგრამ ჩვენ მაინც ასოცირდება ერთგვარ მშვიდობასთან, ხო? და თუ აქ ევროკავშირი იქნება შესაძლო, უნებრივია სტაბილურობასთან, ანუ მაინც შანსის მოცემასთან ასოცირდება, ხო? აი, მაგრამ აქ მინდა ერთი რამე ხაზი გაუსვა. ჩვენც უნდა შევქმნათ ამისათვის, ანუ ისეთი ნიადაგი, რაზედაც ევროკავშირი ფეხს დადგამს და ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. კი, და ბატონლაშე, რა მინდა კითხოთ, გავდივართ დღეს, ну, ასე ვთქვათ, მენტალურ ომს, იმიტომ რომ საზოგადოება რაღაცნაირად მაინც გაყოფილი ვართ და ძალიან ბევრი არის პროდასავლურად მოაზროვნე და ის მინც ის სწრაფვის დასავლეთისკენ, ევროპული ოჯახისკენ და მეორე უკიდურესობა, რომელიც შეჩვეულია იმ ჭირს, რაც აქამდე გჭირდა და ვისთანაც ვიყავით და ვისაც ექმდებარებოდით, თუ შეიძლება ასე ითქვას, და არ ვიცი, ურჩევნია ის ვისთანაც აქამდე იყო თანაცხოვრობდა და რა ვიცი მისტირის, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირს. ხო, ანუ ეს მენტალური ომი თვითონ ჩვენ შიგნით გვაქვს რა საკუთარ საზოგადოებასთან სამუშაო და აი ამ ფონზე ეს რამდენად რეალურია იმის მიღწევა, რაზეც ახლა მე და თქვენ საუბრობთ. ეხლა რაც შეეხება საერთოდ აი ევრო გაერთიანება, ანუ ევრო გაერთიანებას იმიტომ გულისხმობ 91 წლამდე ასე უწოდებდნენ მას და ევროკავშირი 91 წლის შემდეგ, ანუ არსებითი განსხვავება არის ბუნებრივია. რაც შეეხება ზოგადად ევრო გაერთიანებას, ანუ იგივე ევროკავშირს, ცოტათი ძალიან მნიშვნელოვანი სოლიდური პროექტი იყო, მოდის პროექტად მოიხსენიებ. და მის დამინდობა მაინდამაინც თავიდანვე იყო ძალიან პატარა, ცირე და აი მის დამფუძნებელი მამებმა ძალიან დიდი შრომა ჩადეს. საბოლოო ჯამში თვითონ ევროპაშიც და ევროპულ ახლანდელ წევრ ქვეყნებშიც, ან კანდიდატ ქვეყნებშიც არის ყოველთვის მოცემულობა, რასაც ჩვენ უწოდებთ ევროსკეპტიციზმს. ანუ ზოგადად ევროსკეპტიციზმი ნიშნავს, ოდესაც მაგალითად მოლოდინები არის, ასე ვთქვათ, ძალიან დაბალი, ხო? არსებობს მაგალითად პრეინტეგრაციული ევროსკეპტიციზმი და არის პოსტინტეგრაციული ევროსკეპტიციზმი. ხა განსხვავება არის.
Pre-integrațiuli, ari, de sat mai multe candidat cu ecnem și ce ești gaus cu ecnem și, tak ideari, cu ecnem bici, cu ecnem, ca Norvegia, Șveicaria, Arari, Andrei Scholz, și agul Europa și ho. Și cu altul s-ar spune, pre-integrațiuli, da, puțin nebuli, raz, ai, ți nas car, ca da, pari orșii, molodini, si ne-am bogor, ți tramod, ia mașar, gaul, ți-a urian de timit, ori, ce ești argebel, s-ar mocțev, da, ai, ți nas car, ai, ar mo sahoaze, a ce te vendas cu nasro, ți te ești aric neba, ce ești Argita mereu atunci când argumente vii să acționezi, tot anume să faci arăt sau. Asta integrațiile are, de fapt, gata eurian de bătut. Da, știam că omșii ai molodini, răgat de molodini se pect sver rebulobnen. Da, știam de că răgat naționalistori zâle bia, alibebnen holmei musaz rebastro. Iți tra, ce în Europa au șiris migmat, magalitat, da, clasicuri magalitari britanici. Amisi. Am să cartuloși rom igos. Este dacă ide o să facă atacul ernepșit. Este dar arare. Atunci mai este Bruxellistul este casa cu iri arare. Magram ai bătut la ce adres? Ho, ramdene tici. Știu că m-am usahleobam. Răs nișnăbzi cu euro cau șiris euri cu gana. Ramdene câtu iți snobiere buli cu axorul să ți dai cu amaze sau bari da pirul na bije biga dai de reforma biscat are bădai cu oria ta sentul biscat să ți și mașin zălian bărz ve sau brebodit amaze adamianem. Da, dremde princip și მაგრამ რაღაც ისეთი სასურველთუ სახარბიელო შედეგებამდე ამ კუთხით მაინც ვერ მივედით. Რა ვისწავლეთ, რამდენად გავაცნობიერეთ, რატომ არის უმჯობესი დასავლეთი და აი ამ ოჯახის წევრობა? რასთან ასოცირდება, რას ნიშნავს? Კი ბატონო, ჩვენ ძალიან დიდი კაპიტალი ჩაუდეთ ამ კუთხით, ინტელექტუალური კაპიტალიც, ფინანსური კაპიტალიც და ჩვენ მარტო არა, ამ შემთხვევაში გულისხმობ რა თქმა უნდა, ევროკავშირმა იდეის მომხრეები საქართველოში ჩვენში გულისხმობ ის, ვინც არის პროევროპული, ასე რომ ვთქვათ, და ვინც თავისთავად ამ საკითხს უწევს პროპაგანდას, ხო? Და უბრალოდ ინფორმირებას, იმისათვის რომ ეს არის ჩვენი მომავალი და ეს არის კარგი. Ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდი კაპიტალი ჩავდეთ. Მაგრამ სამწუხაროდ კიდევ უფრო მეტი არის გასაკეთებელი და რა კუთხით. მარტო ინფო აი აქ მინდა ყველა რეკომენდაცია გავაკეთო. Da, am și întrebat și să informații centrale, ce le-am gardat mușau, să region și ta, cu ecana și dima globa, mi s-a tuis, mă gram, am garda amisa. Am ăla zem tavari, la țari, isrom, tu chiciuem gwinda, absolut orum raule soba, ios azrze, rasargebel ce lumea moitanos, tam harsu ce de samas, a care în tavari e ti socialuri factori. Unda igrdzunos, titeul mamu sahleoba, ან უნდა იგრძნოს პირდაპირი შედეგი საკუთარ თავზე, საკუთარ საქმიანობაზე, ან ამისი გარდაუვალი მოლოდინი. Ანუ რას გულისხმობ? Ის რომ მაგალითად ჩვენ საუბრობთ რომ ევროკავშირი არის დაუშვათ კარგი სივრცე იმისათვის რომ ჩვენ განვითარდეთ. Ამას უნდა ეხმარებოდეს სახელმწიფო რით. Კი ბატონო, ჯერ წევრობამდე შორსაა შეიძლება პირდაპირი სიკეთეები არ მივიღოთ, მაგრამ ის დაუშვათ პროცესი, რასაც ქვია ჰარმონიზაცია. Წევრობამდე და წევრობის შემდეგაც გრძელდება ეს ყველაფერი. Ეს აძლევს პირდაპირ შედეგს ადამიანებს. Და რა არის ეს პირდაპირ შედეგი, ხო? ის გვეუბნება პირველ რიგშიც კოპენჰაგენის კრიტერიუმს მიხედვით. იყავით სახელმწიფო, სადაც არის უზრუნველყოფილი კანონის უზენაესობა. Აი ამ მოთხოვნის, ეს მოთხოვნა ევროკავშირის მხრიდან არის. ჩვენ უნდა ვიყოთ სახელმწიფო, სადაც კანონის უზენაესობა. Როდესაც სასამართლო ქვეყანაში გვექნება ობიექტური, როდესაც კანონი იქნება უზენაესი. Არის თუ არა, აი მე ვსვამ ახლა შეკითხვა. Არის თუ არა ეს პირდაპირი შედეგი ამ სამყაროსთან ურთიერთობისა? Გამოდის რომ მაინც მივდივართ იქ, რომ ხელისუფლებაზე გადის ყველა პასუხისმგებლობა აბსოლუტურად და რამდენ მომთხოვნი ვიქნებით საზოგადოება ხელისუფლების მიმართ და კრიტიკულები. ხელისუფლებაში ამ შემთხვევაში გულისხმობ სახელმწიფო, სახელმწიფოში გულისხმობ. Რა თქმა უნდა, ხელისუფლება არის ფლაგმანი და ის არის წინამძღოლი და ბუნებრივი არის. Მას ხელეწიფება ბევრი ამის გაკეთება და მათ შორის საზოგადოებაზე ბუნებრივი არის ის ზემოქმედებს და საზოგადოებაც რა თქმა უნდა იყოს მზად რომ ეს ყველაფერი ამას აყვეს. ხელისუფლება ყოფილა და უშუალოდ ინიციატორი, მაგრამ საზოგადოება არ აყოლია. ეს არის რთული, ხო? ეს არ გაგვიყვან შედეგს. მეორე და მნიშვნელოვანი ეკონომიკაში რას ვიღებთ, ხო? აი ყველანი მოველოდებით მოველით ევროკავშირისგან რაღაც თქვათ და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადამიანმა უნდა იგრძნოს ჩვენ ქვეყანაში. Ის რომ ხარი დაუჭიროს ევროკავშირს, უნდა იგრძნოს რამდენიმე მიმართულებით. სოციალური მიმართულებით, უფლებრივი მიმართულებით და რა თქმა უნდა, უნდა ვიგრძნოთ ეკონომიკური მიმართულებით. ეკონომიკაში ასევე ჩვენი გასაკეთებელია ის რომ ჩვენ აი ამ ევროსტანდარტ ისინი
კიდევ ერთხელ გარწმუნდით, აი თუკი ჩავხედოთ სტატისტიკას, ნახოთ დახმარებები, რა დახმარება მოდის, ნახოთ ასოცირების შეთანხმებაში რას გვიწესებენ და ისინი ამას შემთხვევით არ გვიწესებენ, ხო? ცხადია. სწორედ ის რეგლამენტაცია, რაც უნდა ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, რეგლამენტები შევასრულოთ, რეგლამენტაციის პროცესი რაც არის, რაც ითვალისწინებს ევროპულ კანონებთან ჰარმონიზაციას, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ ჩვენ ბიზნესს, ჩვენ სოფლის მეურნეობას ვაკეთებთ ისე როგორც არის ევროპული სტანდარტი და ამას მოაქვს ჩვენთვის შედეგები ისევე როგორც ეს შედეგები მოაქვს მაგალითად იტალიელისთვის, ფრანგისთვის და ასე შემდეგ. კი ბატონო, გამახსენდა ერთი შემთხვევა, ხულოს ნიორი გავიდა გერმანიის ბაზარზე და მეორე წელს მხოლოდ იმიტომ შეწყდა რომ ჩითილების თუ თესლის შეწყიდვა სახელმწიფო თავის დროზე ვეღარ მოახერხა და დათესვა დაგვიანდა. კი, ამბათ თხილის ამ მომენტი. ანიგვე ღვინის თავავშოთ სიწმინდე, ხო? თავავშოთ მე მაგალითად პესტიციდებიზე ცოტა. აი ყველა აი ასოცირების შეთანხმება არის, რავი, ძალიან დიდი დოკუმენტი, რომელშიც არის დეტალურად გაწერილი ყველაფერი. და მოითხოვს მაღალ სტანდარტს, რასაც თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვცაუბრობთ რა არის ევროკავშირი, ხო, ხშირად ვცან და აი ეხან ჩემს წინ გამოსული ამბობთ, ეს არის დახლზე მრავალფეროვანი პროდუქცია, რაც საერთო ბაზარი და საერთო აგრარული ბაზარი იძლევა. არა მარტო მრავალფეროვანი, არამედ ხარისხიანი. აი გინახავთ, როდესმე ნებისმიერ პროდუქციაზე ორი ესეთი ამოჩელი C და E, ანუ ინგლისურად, ხო? ეს ნიშნავს ევროპულ სტანდარტს, სტანდარტიზაციის მაღალ დონეზე. Confirmed European, ანუ დადასტურებულია ევროპული სტანდარტების მიხედვით. აი წარმოიდგინეთ ახლა აი მარკას რომ მიიღებთ, ეს მერე გადის და ევროპულ ბაზარზე, იქ შემდეგ შემოსავალს ვიღებთ, გარდა ამისა, კიდევ ერთ ყველაზე დიდი შესაძლებლობა, როცა ვცხოვრობთ კორუფცია არ იყოს ქვეყანაში მინიმალურ დონეზე. როცა ვცხოვრობთ მაგალითად რეგიონალურ და თქვათ სტრუქტურულ ფონდებზე, ხო? ეს რას ნიშნავს? რეგიონალურ და სტრუქტურულ ფონდები ევროკავშირს გააჩნია უდიდესი ფინანსური რესურსი, რომელიც ჩვენს ყველა ქვეყანა, ყველა ევროპულ, იმიტომ რომ როგორ არის, ქვეყანა მარტო რო რაღაც მაჩვენებელით რომ მაგალითად GDP, ხო, მთლიანში და პროდუქტი არის მაღალ, ან ხარ არის საუბარი. იქ ჩვენ გვეუბნებიან რომ აი სტატისტიკა იმდენად არ გვაინტერესებს, ამდენად მაგალითად დავშოთ რეგიონები როგორ არის განვითარებული, ხო, ქვეყანა თავკომბალა ვერ იქნება, რეგიონები თუ არ არის განვითარებული, ქვეყანა წარმატებული ვერ იქნება. ამიტომ ისინი რეგიონებსაც ეხმარებიან და ეს თანხარო შემოვა ჩვენ ქვეყანაში. ეს ხომ კორუფციული არხებით არ უნდა დაიფანტოს, ის უნდა დაიხარჯოს მიზანმიმართულად, რათა რეგიონის განვითარება დაეწიოს მეორე რეგიონის განვითარებას, ან ერთმა რეგიონმა ამოქმედოს. ხადია, რაღაცა ჯაჭვურია მაინც. ბატონო ლაშა, მივდივართ ამ პირველ ბლოკში, უნდა დავასრულოთ, ამიტომ მე მაინც ძალიან მოკლედ მინდა შეაჯამოთ მთავარი მიგნებები, მთავარ კითხვას რომ უპასუხოთ კიდევ ერთხელ, რატომ არის საჭირო და მნიშვნელოვანი ევროკავშირის წევრობა? რას მოგვიტანს იგი ჩვენ? ევროკავშირი არის საუკეთესო, ასე რომ ვთქვათ, დავარქვათ პროექტი, რომელიც კი კაცობრიობას დღემდე შეუქმნია და რომელიც აიგერ ნახევარ საუკუნეზე მეტია უკვე ამ რეგიონის სახელმწიფოებს და მოსახლეობას აძლევს მშვიდობის და სტაბილურობის, ასე ვთქვათ, სივრცეში ცხოვრების შესაძლებლობას. ჩვენთვის ევროკავშირი, რა თქმა უნდა, პირველი ის იქნება ის, რომ ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს ადგილს ევროპულ ცივილიზაციაში და ამით წერტილი დაისმება საბოლოო ჯამში იმ დისკუსიას, რომ აი სად არის, სად უნდა იყოს საქართველო. ეს ერთი ზოგადი მნიშვნელობის, რა თქმა უნდა, კონკრეტული მნიშვნელობის, ბუნებრივია, ეს არის ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობა, სოციალური გათანა, სოციალური, ასე რომ ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობა. ეს არის ბუნებრივია, არის უსაზღვრო ევროპა, ხო? აი მარტო კი ბატონო, ახლა ვიზა ლიბერალიზაციით სარგებლობთ, მაგრამ ანუ გამარტივებული წვდომა მაინც სამყარო საზღვრების, ასე რომ ვთქვათ, გარეშე და ამ შემთხვევაში ევროპის შემთხვევაში გულისხმობ საზღვრები, ფიზიკურ საზღვრებსაც გულისხმობ. რა თქმა უნდა, ეს არის ევროპულ კულტურასთან კიდევ უფრო ზიარება, ევროპული ტექნოლოგიებთან. იმ თქვათ, ყველა წარმატებული ქართულის განადგურება, რომ რაღაცა არ გვართმევენ რწმენას და ტრადიციას. იცით, აი ჩემთვის არის ღიმილის მომგვრელი, როდესაც ამას ამბობენ, იმიტომ რომ საქართველოში მაგალითად ევროკავშირის წარმომადგენლობას ამერიკის საელჩოს უფრო მეტი პროექტი აქვს დაფინანსებული. აქ არის საუბარი ეკლესია მონასტრების აღდგენაზე. და აი კიდევ ერთ წარმომიდგენია ერთი რამე, რომ აი ჩვენ მაგალითად არცეთ აქამდე რუსულ მეცნიერებას არ უკლევია ღვინოს აიდან წამოვიდა და არცეთ მეცნიერებას, თუ არა ევროპულ მეცნიერებას არ დაუსაბუთები და არ უთქვას, მიხედავთ იმის ამას წინ ვკითხულობდი იტალიელი მეცნიერის კვლევას, რომ საკა ევროპულ ღვინის, ასე ვთქვათ, საჯიშე ყურძნის, ასე ვთქვათ, არის გენეტიკა, ქართული ვაზის გენეტიკა. ანუ მივხედავთ იმისა, რომ პირველობას იტალია და საფრანგეთი ღვინის მეწარმეობაში პირველობაზე პაექრობენ, მათ აღიარეს. ანუ ისინი არ ჩქმალავენ, იმიტომ რომ
ნამდვილად აი მრავალფეროვნებაშია დიდი აზრი დევს და ისინი აღიარებენ ქართულ კულტურას, ისინი პატივს ცემენ ქართულ კულტურას და არ იკარგება, პირიქით ამის წამოწევა ხდება. აი სწორედ პროპაგანდის, დამბნელი პროპაგანდის ის არის ეს შედეგი და ნარატივი, კი ბატონო. რა ის ვიღაცა რაღაცას გვართმევენ, არავინ არაფერს არ გვართმევს. კი, თუ უმცირესობის უფლებებს ვიცავთ, ეს არ მოგწონს და ამაზე გამომდინარე. ხო, უმცირესობის უფლებებს და ესეც აი ანტიდასავლური ნარატივია, გეთანხმებლაში აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი და დაუსრულებლად შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ალბათ მოგვეცემა სხვა ეთერებში მომავალში ამის საშუალება. დაგემშვიდობები, ლაშა ბაჟუნაიშვილი იყო პირველი ბლოკის სტუმარი. რეკლამის შემდეგ ისევ შევხვდებით ერთმანეთს სხვა სტუმართან ერთად დროებით. რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. ეს არის გადაცემა ეს ქვეყანა შენია, ევროკავშირის სიკეთეები და შესაძლებლობები. სწორედ ეს არის ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. სამოქალაქო ორგანიზაცია ინტელექტის გამგეობის თავმჯდომარე ლევან გობაძეა გადაცემის მეორე ბლოკში ჩემთან ერთად. ჩვენ დისტანციურად შემოგვიერთება ასევე ნიკოლოზ მეგრელიშვილი, სამართლისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის გამგეობის თავმჯდომარე და როგორც მეუბნება პროდიუსერი, ის უკვე კავშირზეა ჩვენთან. ბატონ ნიკოლოზ, როგორ გესმით ჩემი ხმა? მადლობა იმისთვის, რომ გვერთვებით და თქვენ ალბათ ადევნებდით თვალს პირველ ბლოკს, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ რა გამოწვევების წინაშე ვართ, რამდენად რეალურია დღეს არსებულ რეალობაში იმის შანსი, რომ გავხდეთ კანდიდატი წევრი ქვეყანა და საზოგადოების განწყობები. რამდენად იციან ბატონო ნიკოლოზ დღეს ადამიანებმა ის, თუ რას ნიშნავს ევროკავშირი, რას მოგვიტანს და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ თქვენ წლების განმავლობაში ხართ აი ამ პროცესებში ჩართული და მუშაობდით და მუშაობთ დღემდე იმაზე, რომ ცნობიერება ამაღლდეს და ადამიანებმა გაიგონ უკეთ რას ნიშნავს იყო ევროპული ოჯახის წევრი. რამდენად გავითავისეთ ეს? რა თქმა უნდა, მდგომარეობა ზოგადად მსოფლიოში, განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში ძალიან მძიმეა, მაგრამ ამ გარკვეულმა ფონმა მოგვცა შესაძლებლობა გარკვეული პოზიტიური წრებისა, რაც გულისხმობს მათ შორის კანდიდატობის მიღებას, თუმცა გარკვეული საკითხები შესულია უახლოესი პერიოდიდან გამომდინარე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოდნავ გარკვეული ვერსალის შეკრების შემდგომ გარკვეული პესიმიზმი შეინიშნება აი ამ გზაზე, თუმცა პოზიტიური ნაწილი შეიძლება გახდეს, რომ უახლოეს მომავალში სავარაუდოდ საქართველო მიიღებს გარკვეულ კითხვას ევროკომისიისგან, რომელზეც ექნება სამუშაო საქართველოს გარკვეული საკითხები და სამუშაოებელი იქნება მიმართულებით. ეს ძალიან რთული და შრომატევადი პროცესია. რეფორმების ციკლს გულისხმობთ ბატონ ნიკოლოზ, სავარაუდოდ, ხო? ბუნებრივია, ის რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში, ის რეფორმები, რომელიც შესაბამისობაში უნდა იყოს გარკვეულ კრიტერიუმთან, რომელიც ევროკავშირისთვის არის მნიშვნელოვანი, თქვათ იგივე დემოკრატია, კანონსუზენაესობა, ადამიანის ძირითად უფლებებისა და თავისუფლების დაცვა, უმცირესობების უფლებების დაცვა, მათ შორის საუბარი არის საბაზრო ეკონომიკაზეც და გარკვეულ ვალდებულებებზე, რომელიც საქართველომ უნდა აიღოს. თუმცა კანდიდატობის მიღებამდე იქნება გარკვეული მდგომარეობის შეფასება და უკვე ევროპული საბჭოს გადასაწყვეტია, გახდება თუ არა საქართველო უკრაინა და კი, გავუძლებთ ამ კრიტიკას. დღეს საკმაოდ კრიტიკულები არიან ევროპარლამენტარები აი ამ ნაწილში საქართველოსთან მიმართებაში. როგორ ფიქრობთ თქვენ, საზომად რა იქნება დღეს აღებული ევროპის მხრიდან? ის რამდენად ვაკმაყოფილებთ დემოკრატიის სტანდარტს, თუ ის, რომ აი რუსეთს აქვს მუდმივად ომი და კონფლიქტური მდგომარეობა საქართველოსთან და დღეს მიმდინარე ომი უკრაინაში და აი ამ სტაბილურობისთვის და მშვიდობისთვის ხომ არ გვეზრდება შანსები, რომ რაღაცა გვაღიაროს კანდიდატ ქვეყანათ მაინც? ძალიან მნიშვნელოვანი არის კრიტიკა, რა თქმა უნდა, და ეს კრიტიკა უნდა იყოს შესაბამისად გაზიარებული, ბუნებრივია, ჩვენი მხრიდან. კრიტიკა აძლიერებს პირიქით აი ამ სისტემური რეფორმების გზაზე სახელმწიფოს. გარდა ამისა, რაც შეეხება ვთქვათ იგივე კრიტერიუმთან მიმართებაში არსებულ მდგომარეობას, სამუშაო პროცესი უნდა გაგრძელდეს, ბუნებრივია, იმიტომ რომ შეფერხება გარკვეული, რაც შეიძლება აღთქმული იქნეს როგორც რეფორმების ის გადახვევა, იქნება ძალიან ცუდი, მათ შორის რა თქმა უნდა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისთვის და
ევროპული საბჭოსთვის, ევროპარლამენტის, ევროკომისიისთვის და ასე შემდეგ სხვა უწყებებს. რაც შეეხება ომს, ბუნებრივია ეს არ არის შემაფარდებელი ფაქტორი, რადგანაც ევროკავშირი არ წარმოადგენს სამხედრო ორგანიზაციას, ეს არის პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირი და ამ შემთხვევაში საქართველოს მდგომარეობა მიუხედავად მისი ამ შემთხვევაში მისმიმართ განხორციელებული აგრესიისა, რომელიც დღემდე გრძელდება, არ უნდა გახდეს დამაკმაყოფილებელი. მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს პირიქით წახალისების ერთგვარი ფორმა საქართველოსთვის, რადგანაც მან ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო ამ შემთხვევაში ამ პროცესში მონაწილეობისთვის. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველო პროცესში დიდი ხანი ჩართულია უკვე ამ შემთხვევაში და აი ამ ქვეყნებიდან, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, ანუ ამ შემთხვევაში ვინც წარდგინა კანდიდატობისთვის განაცხადი, ამ შემთხვევაში მოლდოვას და უკრაინაზეა საუბარი, მათ შორის საქართველო თამამად შეიძლება ითქვას ყველაზე ლიდერი რეფორმირების თვალსაზრისით, მათ შორის იმ ინდექსებიდან გამომდინარე, მე ოფიციალურ წყაროებზე გეუბნებით, მე მიმუშავია მათ შორის იმ ქვეყნებში, რომელზეც ახლა საუბრობ, მოლდოვაშიც, უკრაინაშიც, მე ვიცი იქ არსებული მდგომარეობა და მინდა დაგარწმუნოთ ყველანაირი მიკერძოების გარეშე, რომ საქართველო აი ამ ფონზე დემოკრატიული თვალსაზრისით, ინსტიტუტების განვითარების თვალსაზრისით, მათ შორის კორუფციასთან ბრძოლასთან მიმართებაში აი ამ ქვეყნებს შორის არის ლიდერი. თუმცა რა თქმა უნდა პრობლემები რჩება, ამ პრობლემებზე საუბრობენ ევროპარლამენტარები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საუბრობენ სხვადასხვა ევროკავშირის სხვადასხვა ორგანოების წარმომადგენლებიც მათ შორის და წევრი სახელმწიფოები, რა თქმა უნდა, გარკვეული, აი ჩვენ დავინახეთ თუ გარკვეული იქ ნიჰილიზმი მათ შორის ვერსალში შეკრების პროცესში, თქვათ, ბალტიისპირეთის ქვეყნებმა გამოთქვეს მზაობა და აქტიურად დაუჭირეს მხარი კანდიდატობის მიმართებას. დიდი სახელმწიფოები, როგორც არის მაგალითად საფრანგეთი და გერმანია, მათი მხრიდან ტრადიციულად ხდება გარკვეული თავშეკავება, რაც თავის მხრივ ჩემთვის არის იმედი გაცხრება, იმიტომ რომ საქართველო მუდმივად აკეთებს იმას, რა თქმა უნდა, გარკვეული პრობლემები არსებობს. ახლა არ არის ამაზე საუბარი და ვერ აი საზოგადოებას თუ გვაქვს პრობლემა, ბატონო ნიკოლოზ, თუ შეგიძლიათ ამაზეც თქვათ, იმიტომ რომ დასავლური ორგანიზაციები ხშირად ატარებენ ხოლმე სხვადასხვა სახის გამოკითხვებს საქართველოში და ანუ კვლევები ყოველთვის მთლად სახარბიელო არ არის და დროთა განმავლობაში ეს რუსული განწყობები კიდევ და უფრო და უფრო მეტად იკიდებს ხოლმე ფეხს და როგორ ფიქრობთ, ანუ საზოგადოებასთან რამდენად გვაქვს სამუშაო და ვიზრუნოთ იმაზე, რომ დავარწმუნოთ დასავლეთის უპირატესობაში და თუნდაც ისტორიების მაგალითზე, რომ გადავხედოთ ქრონოლოგიას, თუნდაც აქედან რომ ამოვიდეთ, თუნდაც დავანახოთ ნათლად, რომ ეს დასავლეთი ჩვენთვის უფრო უკეთესი და უპრიანია, ვიდრე ახლო აღმოსავლეთი. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან მუშაობა, საზოგადოება გარკვეულ ჩვენ ხედავთ ინდიკატორს საზოგადოების მათ შორის სამოქალაქო განათლებისა და მახალმოქალაქო განათლებასთან მიმართებაში, მათ შორის ის მითები, რომელიც ევროკავშირთან მიმართებაში მუდმივად აქტუალურია საქართველოში და აქტიურად განიხილება გარკვეული მითები, რომელიც ბუნებრივია, არანაირ რეალობასთან ბმაში არ არის და უამრავი შეხვედრა, უამრავი კონფერენცია და უამრავი ბროშურა გამოიცა ამ მითებთან მიმართებაში, მათ შორის ის ადამიანები, რომლებსაც აქტიურად ჯერათ აი ამ ყველაფრის უნდა დავარწმუნოთ საპირისპიროში, იმიტომ რომ ეს გარკვეული ნაწილი, რომელიც საფრთხეებას გადის, რომელიც ცივილიზებულ სამყაროზე გადის, რომელიც საქართველოს აი ამ ოჯახის წევრობის განუყოფლობაზე გადის, უნდა დავაკმაყოფილოთ თავის მხრივ და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ყველა გამოკითხვით საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობას სურს ევროკავშირში ინტეგრირება მოხდეს ქვეყნის, სურს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი გახდეს საქართველო, ამიტომაც ეს ურყევია, ეს ურყევობა გულისხმობს საზოგადოების კონსოლიდირებას, მათ შორის პოლიტიკური ჯგუფებისაც, სამოქალაქო საზოგადოებისაც, იმიტომ რომ თავის მხრივ ეს ჩვენ თავის დროზე კონსტიტუციაშიც კი ჩავწერეთ, ანუ კონსტიტუციით რეგლამენტირებული სიკეთეა ეს ჩვენთვის, ეს არის ჩვენთვის გზა, რომელიც თავის მხრივ აუცილებლად უნდა მივიყვანოთ ფინიშამდე, თუმცა რა თქმა უნდა, მე ხა ვთხოვ ყველას ამ შემთხვევაში საზოგადოებასაც და ყველა ჯგუფს, რომ გარკვეული კონსოლიდირება ამ საკითხის გარშემო გჭირდება, მათ შორის
პოლიტიკურ ჯგუფებსაც, როგორც ოპოზიციას, ისე ოპოზიციას, ამ შემთხვევაში ჭირდება ერთხმად, ერთიანად მუშაობა ამ საკითხზე, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ძალიან რთული პროცესი მიმდინარეობს ქვეყნის პარლამენტს გარეთ, სამეზობლოში. კი ბატონ. მათ შორის სამეზობლო პოლიტიკიდან გამომდინარე, თქვა იგივე. ეხა ეს არ არის ჩვენს საუბრო საკითხი დღეს, თუმცა უკრაინა როგორც ფრონტის წინახაზი ფაქტობრივად შეიძლება ასე ითქვას, დღეს იბრძვის ქართული ინტერესებისთვისაც, იბრძვის ქართული საზოგადოების უსაფრთხოებისთვის პირველ რიგში და ამ ეტაპზე ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მხარი დაუჭიროთ უკრაინულ მისწრაფებებს თავისუფლებისგან ბრძოლის პროცესში, რადგანაც ეს პროცესი არის შეურყევი, რომელიც გულისხმობს ევროკავშირის ინტეგრაციას, რომელიც გულისხმობს ну ამ ეტაპისთვის ჩილოატლანტიკურ ალიანსზე გარკვეული მოსაზრებები არის უკრაინაში, თქვა ნეიტრალიტეტთან მიმართებაში, თუმცა საქართველოს შემთხვევაში ეს დღისეს რიგიდან არ მოხსნილა და ვერ მოიხსნება, იმიტომ რომ ეს კონსტიტუციაში ჩაწერილი ცნება გახლავთ, ეს გახლავთ ის პროცესი, რომელიც კონსტიტუციის ცვლილების გარეშე განხორციელდება და მე ხა ვეჭვობ, რომ გარკვეულწილად პარლამენტმა შეძლოს ამ საკითხზე ერთხმად კონსტიტუციურ უმრავლესობის ფარგლებში თქვა რაღაც ფორმატში მიიღოს ცვლილებები და თქვა ნეიტრალიტეტი გამოაცხადოს. ამაზე ბევრი საუბარი იყო, მაგრამ მე მგონი ეს საკითხი დღესში არ დგას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ყველა დროს განცხადებებს საქართველოს სხვა შორის მინდა გითხრათ ძალიან ბევრ საკითხებს, მათ შორის უკრაინასთან მიმართებაში და თუ კი გადავხედავთ გარშემო არსებულ მდგომარეობას დავინახავთ, რომ ნათლად დავინახავთ, რომ ეს საკითხები დგას ძალიან მაღალ დონეზე, მათ შორის საზოგადოების კონსოლიდირება უკრაინასთან დაკავშირებულ საკითხებთან მიმართებაში, მათ შორის გარკვეული ნაბიჯები, რომელიც პოზიტიურად შეიძლება შეფასდეს და აი რაც სამართლებრივი, საერთაშორისო სამართლებრივი ფორმატი ქვია გარკვეული უკრაინის ხარდაჭერის, ეს მე ვფიქრობ, რომ დღეს გარკვეულწილად გვაქვს მოცემულობაში მათ შორის სახელმწიფოებრივი პოზიციებიდან გამომდინარე, თუმცა რა თქმა უნდა მე არაერთხელ ვთქვი და თავი გავუსვი, რომ გარკვეული საკითხების უკეთ დარეგულირება და უკეთ კი რეფორმების გატარება მოგვიწევს და ამაზე აქტიურად მუშაობა ცხადია. მადლობა ბატონ ნიკოლოზ, მადლობა დაგემშვიდობები ნიკოლოზ მეგრელიშვილი. დაუმარჯოს დიდება უკრაინას და დიდება უკრაინას სამართლიანობისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის გამგეობის თავმჯდომარე ნიკოლოზ მეგრელიშვილი გვერდებოდა. გადმოვალ სტუდიის სტუმართან ლევან გობაძე, ინტელექტის გამგეობის თავმჯდომარე არის ამ ბლოკში ჩემი სტუდიის სტუმარი. ბატონ ლევან, ორი უკიდურესობა გვაქვს, ერთი პრობლემები, რომლებიც შიგნით თავად გვაქვს მოსაგვარებელი ხელისუფლებას და საზოგადოებას ერთობლივად, იმისთვის რომ გადავდგათ წინ ნაბიჯი ამ ევროპულ ალიანსში მოხვედრისთვის და მეორე თვითონ ევროპის დამოუკიდებლობა და მისი შეფასების ინდექსი რამდენად ჩაქვთვლის ღირსად ვიყოთ აი ამ ალიანსის წევრი კონკრეტული მოცემულობით და აი იგივე საზომად რომ ავიღოთ სასამართლოს დამოუკიდებლობა, განათლების ხარისხი, კორუფციის ინდექსი, ეკონომიკური მდგომარეობა და ასე შემდეგ. დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ის რომ უკრაინასთან ერთად ჩვენს გავაკეთეთ განაცხადი, რამდენად ზრდის შანსებს, რომ ეს მოკლე ვადაში მოხდეს ჩვენი გაწევრიანება ამ ალიანსში? ძალიან საინტერესო კითხვა არის, რთული ამავე დროს. მე ვფიქრობ, რომ გარკვეული სკეპტიციზმი საქართველოსთან დამოუკიდებლობაში ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მხრიდან არსებობს და ეს სკეპტიციზმი უპირველეს ყოვლისა დაკავშირებულია კითხვასთან, თუ რამდენად შეუქცევადია საქართველოში რეფორმები. აი ეს არის მთავარი კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს და რომელშიც უნდა დავარწმუნოთ ჩვენი ევროპელი პარტნიორები, რომ ის რეფორმები, რომელიც საქართველოში დაიწყო უკვე დიდი ხნის წინ, ჯერ კიდევ მიმდინარეობს და თამამად ვიტყვი, რომ არც დასრულებულა ჯერ, ეს იქნება შეუქცევადი ეს პროცესები და ჩვენი სახელმწიფოს არანაირი დამალული განზრახვა
არაქვს იმისათვის რომ ეს რეფორმები იყოს რაღაც ფორმალური ხასიათის იმისათვის რომ გარკვეული ბენეფიტები მიიღო ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებისგან მაგრამ შინაარსობრივად დავჯეთ ისევ ისეთივე სახელმწიფო როგორც ვიყავით თუ ჩვენ დავაკვირდებით საქართველოს შიგნით მიმდინარე პროცესებს შეიძლება გაგვიჩნდეს ამნაირი მოსაზრება რომ არსებობს ლეგიტიმური საფუძველი იმისათვის რომ ვთქვათ რომ ასეთ პროცესებს გარკვეულწილად შეიძლება ადგილი ჰქონდეს, მაგრამ ნუ აქ საქართველოს ხელისუფლება, ზოგადად საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო სექტორი, ბიზნესი, ყველა უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში, რომ ეს რეფორმები იყოს შეუქცევადი, ანუ მან მიიღო შეუქცევადი სახე და ჩვენმა პარტნიორებმა ირწმუნონ, რომ საქართველო ეს არის ქვეყანა, რომელიც ღირსია ევროპულ ოჯახში გაწევრიანებისთვის. კი, აი ბატონ დავით, ძალიან ბევრი მაყურებელი ახლა ვინც შეიძლება ბატონ ლევანდი ახლა მაპატიეთ, ამ გადაცემას უყურებს და დარწმუნებული ვარ სვამს ასეთ კითხვას, რომ თუ კი ეს რეფორმებს ჩემი ხელისუფლება გაატარებს, თუ კი მექნება დემოკრატია, თავისუფალი სასამართლო, ძლიერი ეკონომიკა, რათმინდან აღმოსავლეთიან დასავლეთი, ხო? ანუ და ძალიან უმრავლესობა ყავს ასეთი ქვეყანაშიც და რეგიონშიც პრინციპში, ხო? და რას მეტყოდით ამადან? კი. აი ზის ახლა ადამიანი, გნებავთ ქალაქში, გნებავთ რომელიმე მუნიციპალიტეტში და ფიქრობს, რომ ანუ შევედი ევროკავშირში და მე მაინც ჩემი ოფლით მიწევს მუშაობა იმისთვის, რომ თავი გავიტანო, ხო? აი ეს ამ დამოკიდებულებას როგორ შეიძლება გაუმკლავდეთ და რა გვაქვს ამათვის სათქმელი? მოდი დავიწყოთ რით. დავიწყოთ ის, რომ ის რეფორმები და ის სიმაღლეები, ის საფეხურები, რომელიც გაიარა საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე, ეს საქართველოს სახელმწიფოს არ გაუვლია მარტო. ეს გაიარა საქართველოს ევროკავშირთან და ამერიკასთან ერთად. და არა აღმოსავლეთთან ერთად. და არა აღმოსავლეთთან ერთად. დღეს თუ ჩვენ გვაქვს ქართული სახელმწიფო. თუ ეს ქართული სახელმწიფო რაღაც დონეზე დგას. ეს არის დამსახურება ევროკავშირის და ეს არის დამსახურება ამერიკის შეერთებული შტატების. გახსოვთ ალბათ პირველად ევროკავშირმა საქართველოსთან დაიწყო თანამშრომლობა 92 წელს ტასისის პროგრამა იყო. ტასისის პროგრამა და ამ ტასისის პროგრამა თანდათანობით გაიზარდა ტრანსფორმინდა სხვადასხვა პროგრამებში და დღეს გვაქვს უზარმაზარი რაოდენობა პროგრამებისა, რომელიც ჩვენი ურთიერთობების, ჩვენი ყოფის ყველა სფეროს მოიცავს ფაქტიურად და ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობის ყველა სფეროს მოიცავს. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ აი ჩვენ დღეს აქამდე ჩვენით მოведით და აწი კიდევ ჩვენით ვივლი და აღარ ჭირდებით არაფერში, ეს არის ესეთი რუსული ნარატივი აბსოლუტურად, რომ ჩვენ არც ევროკავშირი ჭირდება, არც ამერიკის შეერთებული შტატები ჭირდება. ჩვენ მოведით მათი დახმარებით დღემდე და იმედია რომ მათი დახმარებით შევძლებთ კიდევ ჩვენი სახელმწიფოს რეფორმირებას და უკეთესი მომავლის მიღებას ჩვენი შვილებისა და შვილიშვილებისათვის. ხლა პირველი რამოდენიმე ჯგუფს გამოვყოფ თუ დრო გვაქვს იმისათვის რომ აი რას გვაძლევს ჩვენ ევროკავშირთან მხარდაჭერა აი თქვენთან გადაცემაში მოსვლამდე ფიქრობ და რამოდენიმე ბლოკი გამოვყე რომ მე ვფიქრობ სმენელისთვის ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი იმისა თუ დღეს უკვე რას ვიღებ ჩვენ ევროკავშირთან ურთიერთობით. პირველი პოლიტიკური მხარდაჭერა. თუ ჩვენ ვიზიარებთ იმ ფასეულობებს, რასაც ევროკავშირი ეფუძნება, ხო? და ევროკავშირი არ ეფუძნება ცოტ ფასეულობებს. ეს არის მშვიდობა, კეთილდღეობა, სტაბილური განვითარება, თავისი ხალხების თვითმყოფადობის შენარჩუნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ბატონ ლევან, ეს ცხადია დებატი არის თვალიცხებს ეს ეთერი, მაგრამ აი ორი დღის წინ მქონდა რეპორტაჟი და აი ასეთ მოქალაქეს წავაწყდი, რომელიც პირდაპირ მეუბნება, რომ რატომ იყო ცუდი რუსეთთან, ხომ ვიყავით რუსეთის და იყო მშვიდობა. ზუსტად გაოგნებული დავრჩი, ანუ არ ვერ გავიგე, უნდა შევკამათებოდი თუ ჩამექნია ხელი და მე თქვა რომ იცით რა, ხო, აზრი არ აქვს. უნდა გეთქვა. ხო, არა, საბოლოო ჯამში გავეცი პასუხი, მაინც ვერ მოვითმინე, მაგრამ ძალიან ბევრია ამ განწყობის ადამიანები, იმიტომ რომ აი ანგე რიჟლიტება ბჭყალებში ვამბობ, აი როგორც ტერმინოლოგიითაც საუბრობენ ხოლმე ჩვენი ადამიანები მოსახლეობა უკრაინაში და რატომ იყოს მშვიდობა და იყოს რუსეთი. ხო, ან ამას როგორ უნდა გადავარწმუნო, რა სამუშაო ამ ადამიანებთან ჩასატარებენ? გეტყვით, აი ალბათ მე უპასუხებდი ასე, რომ რატომ იბრძვიან უკრაინელები ასეთი თავგანწირვით რუსების წინააღმდეგ. პრინციპში
საფუძველი ძველი ფესვები ხო ერთი და იგივე აქვთ რუსებსაც უკრაინელებსაც ბელორუსებსაც მაგრამ რატო იბძვის ასე თავგამოდებით უკრაინული ერი იმიტომ რომ ისინი იბძვიან საკუთარი სახელმწიფოს საკუთარი ერის და საკუთარი მეობის გადასარჩენად მათ არ უნდათ ამ ფაშისტური რუსული სამყაროს იდეოლოგიის ქვეშ ცხოვრება მათ არ უნდათ მონური ცხოვრება არიან ბევრი ადამიანია ასეთი რომელიც ოღონდ ლუკმაპური გადმოუგდოს ვიღაცამ და არაუშავს ასეც ვიცხოვრებ ხო მონობაში ეგ არ არის პრობლემა მაგრამ ადამიანების უმეტესი ნაწილი ის ადამიანები რომლებსაც თავისუფლების ჰაერი ჩაისუნთქეს ისინი მონობაში არ იცხოვრებენ არასდროს და ზუსტად ასეთი ადამიანები არიან უკრაინელები მათ მოახერხეს რომ გამოვიდნენ ამ რუსული გავლენიდან მოახერხეს რეფორმების დაწყება მოახერხეს ეკონომიკური განვითარება და მიხვდნენ რომ დამოუკიდებლად ცხოვრება ეს არის გაცილებით უკეთესი და ვიდრე ამ ეგრეთ წოდებული ფაშისტული რუსული სამყაროს ქვეშ ცხოვრება ამიტომ იბრძვიან ესენი და არა მარტო უკრაინელები, არამედ რუსებიც კი, რომლებიც იცით ხო, ალბათ მარიუპოლი ეს არის ძირითადად რუსულენოვანი ქალაქი, ხარკოვი ეს არის ძირითადად რუსულენოვანი ქალაქი და იქ უკრაინელების გვერდით იბრძვიან რუსებიც, უკრაინელების უკრაინის მოქალაქეები, რომლებიც ეს თავისუფლების ჰაერი იგემეს და აღარ უნდათ იმ მონურ პუტინისტურ რუსეთში დაბრუნება. აი ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. და ამისთვის მსხვერპლის გაღებაც კი ღირს. რა თქმა უნდა. ეს არის მთავარი და ამოსავალი წერტილი თორე. ახლა თუ ადამიანს ნუ იქ აი ბატონ ლევან ჩვენ სიუჟეტი თქვენ ნახავდით პირველ ბლოკში გავიდა რეპორტაჟი, სადაც ჩემი კოლეგის ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობდა რომ აი აჩვენებდა რატომ არის ევროპა უკეთესი, რომ მე მშობელი მირჩევნია ევროპაში გაუშვა შვილი სასწავლებლად, ვიდრე მოსკოვში ლომონოსოვის უნივერსიტეტი დავამთავრებინო. დარწმუნებული ვარ ახლა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ვინც ამ რეპორტაჟს ნახავდა იტყოდა რომ მე თუ შვილი ამის ფინანსური შესაძლებლობა აქვს და ამდენად ბეჯითია ჩემი შვილი, ისედაც ჩააბარებს კემბრიჯში და სხვაგან ბევრ ცნობილ უნივერსიტეტში, ხო? ეს ლოგიკა ექნება და მე მაინც ვერასდროს გავწუდები ამას თუ ხო? მე ახლა თქვენი შეკითხვა არ ვიცოდი, მაგრამ რომ ამ შეკითხვას დამისვამდით, მაგრამ როდესაც თქვენ დამირეკეთ რამოდენიმე სტატისტიკური ციფრები რიცხვები მაინც ამოვიღე სტატისტიკიდან, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ვთქვათ ციფრები მეტყველებს იმაზე თუ რა იქნა უკვე მიღწეული, ხო? ხადი. აი განათლებასთან დაკავშირებით, აი ეს პროგრამები რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს და ეს არ არის მარტო ფინანსური მხარდაჭერა, მარტო აი თქვენ ფული და რაც გინდა, არა, ეს არის ინსტიტუციური მხარდაჭერა, რომელიც თვითონ განათლების გაუმჯობესებას უწყობს ხელს საქართველოში. არა მარტო ის შვილი რომელიც კარგად სწავლობს და თავის პოტენციალით აქვს დაუშვათ რესურსი იმისა რომ ევროპის უნივერსიტეტებში ჩააბაროს, არამედ ვისაც აქ სწავლა უნდა საქართველოს სწავლა უნდა აქაც რომ შეძლოს ხარისხიანი განათლების მიღება. ევროკავშირი მუშაობს ამ მიმართულებითაც. პროგრამების შემუშევა, სასწავლო პროგრამების შემუშევა, მათი ადაპტაცია, მათი დანერგვა, ჰარმონიზაცია ევროპულ სასწავლო პროგრამებთან. პლუს ამას 2 მილიონზე მეტი აქვს ევრო გამოყოფილი ევროკავშირის იმისათვის, რომ მოხდეს ამ სასწავლო პროგრამების შემუშევა და დანერგვა ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში. გეტყვით, რომ 2007 წლიდან დღემდე 2000-ზე მეტმა სტუდენტმა ისარგებლა ევროკავშირში უფასო სწავლების საშუალებით. ანუ საერთოდ არ დაუხარჯავს კაპიკი, ანუ მას შეიძლება შვილი ჰყავდეს, თქვენ ნაცნობ ძალიან ჭკვიანი, კარგი ბეჯი მონდომებული, მაგრამ არ ქონდეს ამის ფინანსური რესურსი, ხო? აი ევროკავშირი აფინანსებს ასეთი ბავშვების განათლებას. ისინი პერსპექტივაში ბრუნდებიან შემდეგ საქართველოში და საქართველოს გაძლიერებაზე მუშაობს. პლუს ამას სტუდენტური გაცვლის პროგრამა, პლუს ლექტორ-მასწავლებლების გაცვლის პროგრამა. ეს ყველაფერი ფინანსდება ევროკავშირის მიერ. პლუს ამას და ეს არ არის გარყვნა, რასაც უწოდებენ ხოლმე ევროპა. ეს არის წვდომა მოწინავე ტექნოლოგიებთან. ეს არის წვდომა მოწინავე ფილოსოფიურ აზრთან. ეს არის ეკონომიკურ მოდელებთან წვდომა, მართვის სისტემებთან წვდომა და წვდომა რამაც ყველაფერთან, რამაც ევროკავშირი დღეს აი თავისი განვითარების ამ სიმაღლეზე აიყვანა და წვდომა შეუზღუდავი. იქ არ არის დაყოფა დაუშვათ საქართველოდან
მოვლინებულ სტუდენტს დავშოთ ცოტა სვასწავლით, მაგრამ აი ბრიტანელს მეც ხო არა. ვისწავლობენ ისე როგორც ისინი. აი როგორ იქნებოდა დღეს ჩვენი ინფრასტრუქტურა, რომ არა საერთაშორისო ბანკები და იგივე ევროპული პროგრამების და პროექტების მხარდაჭერა. თქვენ იცხოვრეთ საბჭოთა კავშირშიც და შემდგომ პერიოდშიც ვიდრე რევოლუციამდე, გახსენდებათ თუ არა ერთი პროექტი მაინც მხარდაჭერილი რუსეთის მიერ, რითაც საქართველოს რაღაცა უკეთესი რეალობა შექმნა? ან აი ამ ორ ნაწილში მაინც რომ გავავლოთ პარალელი იმისთვის, რომ აყურებელმა დაინახოს რატომ არის უპირატესი? არ მახსენდება, როგორც კი საქართველოს განაცხადა, რომ ის მას უნდა ყოფილიყო, საქართველოს მოსახლეობამ განაცხადა, რომ მას უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი, პირველი ჩვენ რაც მივიღეთ მოძმე ჭყალებში რუსეთისგან, ეს იყო პროვოკაციები 9 აპრილი, აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი და ასე შემდეგ. აი ეს იყო ის საჩუგარი, რომელიც ჩვენ რუსეთმა, ეგრეთ წოდებულმა მოძმე რუსეთმა ჩვენ გვისახსოვრა. და პლუს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გვირგვინი ეს იყო 2008 წელი. აი წღან მინდოდა მეთქვა, რომ პოლიტიკური მხარდაჭერაო 2008 წელში ეს საომარი მოქმედებები გააჩერა ევროკავშირმა. ევროკავშირთან ურთიერთობა ნიშნავს ევროკავშირის უდიდესი სახელმწიფოები 27 სახელმწიფოს მხარდაჭერას. ეს არის 27 სახელმწიფო, რომელსაც უდიდესი პოლიტიკური გავლენა აქვს საერთაშორისო ასპარეზზე. ესენი არიან სახელმწიფოები, რომლებიც ხშირად კი რა ყოველთვის იღებენ ესეთ გადაწყვეტილებებს, რომელსაც გავლენა აქვს მთელ სოფლიოზე. და ასეთი ქვეყნების მხარდაჭერა ასეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, საერთაშორისო ასპარეზზე უკვე იძენს ეგზისტენციალურ მნიშვნელობას. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ბენეფიტი, რასაც იღებს საქართველოს ევროკავშირისგან. კი შეიძლება ვთქვათ, რომ რომელიღაც გლეხზე, რომელიღაც სოფელში ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ასე თქმა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს მთლიანად აისახება სახელმწიფოზე და საქართველოს სახელმწიფოს მდგომარეობა უკვე აისახება ყველა ჩვენგანზე. მუშაზეც, გლეხზეც, ბიზნესმენზეც, ლექტორზეც და ასე შემდეგ. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ეს არის უზარმაზარი დაფინანსებები, რომელიც ჩვენ მივიღეთ ევროკავშირისგან ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად. სოფლის მეურნეობის პროექტები, რომლებიც ასევე ევროკავშირის დახმარებით განხორციელდა. ახლა ჩვენმა მაყურებლებმა შეიძლება იციან ბევრი მათგან, მაგრამ უკვე მიმდინარეობს მესამე ფაზა ევროკავშირის პროექტისა, რომელსაც ეწოდება ემპარდი. აჭარაში ორ მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს, ქედაში და ხულოში. იმედია, რომ კიდევ გაგრძელდება შემდეგ ეტაპზე ეს პროექტები და სხვა მუნიციპალიტეტები. ბატონო, ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ მინდა რომ ბევრ თემას შევეხოთ, იმიტომ რომ ცოტა დრო გვაქვს ძალიან დარჩენილი. ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ იმისთვის, რომ რაღაც გარკვეულ აი მნიშვნელოვან მიზნამდე მიხვიდე, ძალიან მნიშვნელოვანია როგორ რამდენად ვართ მზად და საზოგადოება და რამდენად ვართ ხელისუფლების მიმართ აქ ჩვენ ადგილზე მომთხოვნები, რომ გაატაროს ის რეფორმები და მიიღოს ის ცვლილებები, რომლებიც ჩვენ დაგვაახლოებს ამ ევროპულ გზასთან. და მე არ მინდა აუარო გვერდი აი ამ ნაწილს, რომ რა როლი ითამაშა ევროპამ და დასავლეთმა იმაში, რომ გაჩნდა სამოქალაქო ორგანიზაციები, გაჩნდნენ სამოქალაქო აქტივისტები და ადამიანებმა მეტნაკლებად ისწავლეს მიზნისკენ ბრძოლა. აი ამ ნაწილში გამოცოცხლება საზოგადოების, აი აქ რამდენად დიდია როლი, რის გამო, რაც არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც უნდა წავიდეთ ჩვენ აი ამ დასავლეთის. ფაქტიურად არ დარჩა ისეთი სფერო, სადაც ევროკავშირს თავის წვლილი არ ქონდა შეტანილი და ეს წვლილი არის უზარმაზარი. პირველი, რაც სამოქალაქო აი თქვენ ბძანეთ სამოქალაქო სექტორის გაძლიერება და აქტივისტების გაძლიერება, სამოქალაქო აქტივისტების გაძლიერება, ასე ჯერ სამოქალაქო აქტივისტების გაძლიერებამდე სამოქალაქო აქტივისტები უნდა ჩამოყალიბდნენ. მედიაც კი გაძლიერდა, მათ შორის ძალიან ბევრი პროგრამა განახორციელეს. ეს მხარდაჭერა ამერიკასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანწილად ევროკავშირის დამსახურება არის სამოქალაქო სექტორის გაძლიერებისა და არა აი ჩვენთან ყოველთვის დაყავთ რუსეთის პროპაგანდისტებს, რომ აი თანხას აძლევენ, რომ ეს თქვი, ის თქვი, ეს იყვი. არა, ეს არის ძალიან მცდარი აზრი და თუ ვინმეს აინტერესებს მართლაც რა ხდება და როგორ მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ ურჩევნიათ შეისწავლონ ის პროგრამები, რომელსაც ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ.
და ამ არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს არის ეკონომიკური განვითარების პროექტები, სოციალური განვითარების პროექტები, სამოქალაქო აქტივისტების აქტივიზმის პროექტები, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების პროექტები, საჯარო მმართველობის გამჭვირვალობის ამაღლების პროექტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მინდა გითხრათ, რომ ეს ასეთი ტიპის პროექტები ფინანსდება და მხარდაჭერილია ევროკავშირის მიერ არა მარტო სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებში, არამედ ასეთი ტიპის პროექტები უპირველეს ყოვლისა მხარდაჭერა მათი ხდება სახელმწიფო სექტორში. ანუ სახელმწიფოც იღებს ძალიან მნიშვნელოვან თანხებს იმისათვის, რომ ასეთი ტიპის რეფორმები განახორციელოს. კეთილი და ძალიან მოკლედ ბატონ ლევან, რომ შეაჯამოთ კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისთვის, რატომ არის მნიშვნელოვანი წავიდეთ დასავლეთისკენ და რას მოგვიტანს ევროკავშირის წევრობა? აი ეს ერთგვარი რეზიუმე, ძალიან მოკლედ. აი ეს რეზიუმე ჩამოვწერე 7 პუნქტში გავაერთიანე ეგ რეზიუმე და მინდა აი ამ მოკლე დროში ჩამოგეყალიბოთ. ეს არის უდიდესი პოლიტიკური მხარდაჭერა, რითაც დავიწყე ჩემიდან, ჩემი საუბარი წეღან. ეს არის მაღალი ხარისხის განათლებაზე ხელმისაწვდომობის საშუალება, ევროპულ განათლებაზე. ეს არის განვითარებული სოფლის მეურნეობა, ეს არის განვითარებული ვაჭრობა. ანუ 2017-ში ამოქმედა იცით ალბათ თავისუფალი ეს ღრმა და ყოლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ჩვენ წვდომა მივიღეთ ევროკავშირის 9 მილიარდიან ბაზარზე. პლუს პროგრამები მცირე და საშუალო ბიზნეს განვითარებისა, რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს საქართველოში, უკეთესი მართლმსაჯულება, უკეთესი ჯანდაცვა და ევროპაში უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. აი ეს არის 7 პუნქტი, რომელიც პრინციპში ჩვენ ამათ კი არ ველოდებით უკვე, რომ მივიღებთ ჩვენ ამათ. ჩვენ ეს უკვე გვაქვს, ჩვენ ამით უკვე ვსარგებლობთ. პირიქით, მომავალში კიდევ უფრო გავაღრმავებთ ამ ურთიერთობებს, აი ამ 7 მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და პასუხობდით გადაცემის კითხვებს და არ ვიცი, ერთად ალბათ შეგვაქვს წვლილი იმაში, რომ გავზარდოთ მეტი ცნობიერება უფრო მეტად და დავრწმუნოთ ადამიანები დასავლეთის უპირატესობაში. დაგიმშვიდობებით. მადლობთ მოწვევისათვის, მადლობთ, რომ მომეცით საშუალება, რომ მესაუბრა ამ საკითხებზე და ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩავერთვები ამ პროცესებში, თუ თქვენი მხრიდანაც იქნება რა თქმა უნდა. აუცილებლად, მომავალში აუცილებლად ჩვენ გვექნება გადავკვეთ ერთმანეთს, არაერთხელ დარწმუნებული ვარ. ლევან გობაძე, ინტელექტის გამგეობის თავმჯდომარე, პასუხობდა გადაცემის ამ ნაწილში ჩემს შეკითხვებს. ეს იყო გადაცემა ეს ქვეყანა შენია, გაიზიარეთ პასუხისმგებლობა. ერთმანეთს მომდევნო ორშაბათს საღამოს 10:00-ზე შევხვდებით. ნახვამდის.